Bırak çekin Georgias Parglevşiki Polkloruli Festivali gaimarteba 15 aprilidan 30 septembrande Tbilisur ansamblebtan ertad konsertebshi Sakartvelos Folkloris Sakhelmtsipo Tsentris solo Saltobaros skolis mosstavlebi miqaben monatsilobas. Tsvandeli Chekin Georgias Sakartvelos dit khalakebs da titkvis qvela regions moitsavs svadasva tipis ghonizebas qvela kutkhe umasvinzlebs. Bırak Sakartvelo mesamed masvinzlobs Chekin Georgias byudzhetis mindinare tsels 20 million lats sheadges. 2018 წელს ჩეკინ ჯორჯიას ფაგლებში სხვადასხვა სახელოვნებო ჟარია წარმოდგენილი, თუმცა განსაკუთრებით გავხარებს ქართული კულტურის წარმოდგენა და ერთ-ერთი ესეთი ფესტივალი გახლავთ ესეც, რომლის ფარგლებშიც 6 ფოლკლორული ანსამბლი 30 მუნიციპალიტეტში 5-5 კონცერტს ჩაატარებს, რაც საშუალებას მოგცემს, რომ ჩვენი კულტურა და ჩვენი ფოლკლორი კიდევ ერთხელ წინ წარმოვწიოთ, როგორც უცხოელი ტურისტების, ასევე ჩვენი თანამოქალაქეების წინაშე. დაახლოებით 200,000 ლარი არის გამოყოფილი ამ პროექტის ფარგლებში 30 მუნიციპალიტეტში 6 ფოლკლორული ანსამბლი 5-5 ფესტივალს ჩაატარებს. ეს ფესტივალი ბაღია ჩვენი ქვეყანა, რომელიც ჩეკინ ჯორჯიას ფარგლებში ტარდება, ითვალისწინებთ 30 კონცერტს, ეს თბილისური 6 კოლექტივი ფოლკლორული ანსამბლი, რომლებიც მიიღებენ ამ პროექტში 5 თვის განმავლობაში გაგრძელდება და თვითონ ანსამბლი ჩაატარებს 5 კონცერტს. ეს არის უპრეცედენტო პროექტი, აქამდე ჯერ ესეთი ფარდაჭერა თბილისურ ანსამბლებს არ ხდებოდა.